თქვენი სახელი რომ მითხრათ? თიკო. ქალბატონ. თიკო, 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 ოკეი, თიკო. თქვენი სახელი ქალბატონო? თიკო. მზად ხარ თუ არა რომ იკურიერო დღეს? მზად ვარ. მე მაინტერესებს ის გაინტერესებს თუ არა რომ მე მაინტერესებს გაინტერესებს თუ არა რომ გაინტერესებს კურიერობა. რომ მე მაინტერესებს კურიერობა, კი. მაინტერესებს, ძალიან ბევრს გავერთვებით, ძალიან ბევრს ვიცანცარებთ, იმიტომ რომ მე ვარ ცანცარა, ესეც ავაცანცარე და გაჩვენებთ ცანცარა საბას. ახლა წავედით როლოს ოფისში ნუცუბიძეზე, გაიარე ტრენინგი და მერე უკვე თავისუფლად შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა, რას იტყვი? წავედით. მზად. Let's go. საათებზე აუცილებლად არ ვაწითლებთ და თუ ვერ გავდივართ, ამას წინასწარ ჩავხსნით, რომ სხვამ აირჩიოს და არ დავტოვო სხვა უსამსახუროდ. წარმატებები. რო დაველოდო? კითხეთ რამდენ ხანში იქნება. წავედი. ეს ხა? აი. წავედი, კარგად. Hi, is that your order? It's like ძალიან მალე მოვიტანეთ, შეკვეთა 2 კილომეტრი, 6 ლარი, მშვენიერია. მადლობა ნახვამდის. ეხლა ერთ ხრიკს გასწავლი რა. სასმელი არის ამაში. რო არ დაგექცეს, აი ესე უნდა ჩადო. თეთრიანები ატარებ ხო? ნახვამდის. და შეკვეთა 3 კილომეტრში 4.66. მიბრძანდით. ვარჯიში და მუშაობა ვისაც გინდათ ერთად, დაიწყეთ კურიერობა და დამიჯერეთ, ძალიან კარგ შედეგს მიაღწევთ ერთ თვეში. გამარჯობა. ეს შეკვეთა, გემრიელად. ქალბატონო თიკო, დღევანდელ დღეს როგორ შეაჯამებდით? ძალიან კარგი იყო, საინტერესო, გასართობი. აუცილებლად გაფასებთ ყველას, ანუ სერვისის სფეროს ადამიანები და განსაკუთრებით კურიერები, ჩემი აზრით უნდა დააფასოთ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ შრომას გადიან თან ამ სიცხეში. ზოგჯერ კიბეებზე ავლა უწევთ ღმერთმა იცის რომელ სართულზე, ლიფტი თუ არ მუშაობს, ან ლიფტის ხურდა თუ რჩებათ. ასე რომ მადლობა რა საქმესაც აკეთებთ, მადლობა ასევე გლოვოს. რეკომენდაციას გავუწევ. გმადლობთ. ეხლა წავედით ჭამოთ. წავედით ჭამოთ, ჩემი სიყვარული.